Poeti, prozaikosi, dramaturgi, eseisti Grigol Abashidze, 1914 წელს ჭიათურის მახლობლად, სოფელ რგანში დაიბადა. მისი ოჯახი მოგვიანებით თბილისში გადმოვიდა საცხოვრებლად და გრიგოლმა უმაღლესი განათლების მისაღებად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოლოგიის ფაკულტეტზე ჩააბარა. მისი დამთავრების შემდეგ სწავლა მოსკოვის კინემატოგრაფიის ინსტიტუტში სასცენო განყოფილებაზე განაგრძო. მოგვიანებით კი საქართველოში დაბრუნდა. გახლდა ჟურნალ ნიანგის, დროშის და მნათობის რედაქტორი. პოეზიამ გრიგოლი ბავშვობიდანვე გაიტაცა. ლექსების გამოქვეყნება სტუდენტობის წლებში დაიწყო. 20 წლის პოეტს პოემა „შავი ქალაქის გაზაფხულმა“ საყოველთაო აღიარება მოუტანა. გრიგოლ აბაშიძე 14 წლის განმავლობაში იყო საქართველოს მწერალთა კავშირის პირველი მდივანი და თავმჯდომარე. რედაქტორობდა ცალკეულ მნიშვნელოვან გამოცემებს. ხელმძღვანელობდა შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო პრემიების კომიტეტს. მისი ლექსების წამყვანი თემა სამშობლოს სიყვარული და პატრიოტიზმია. გრიგოლ აბაშიძის ისტორიული რომანები „ლაშარელა“, „დიდი ღამე“, „ცოტნე“, ანუ „ქართველთა დაცემა და ამაღლება“ წარმოაჩენს ქართველი ხალხის ტრაგედიას მეცამეტე საუკუნის პირველ ნახევარში, როცა საქართველოს აღორძინება მონღოლთა ურდოების შემოსევამ შეწყვიტა. აღსანიშნავია მისი მთარგმნელობითი მოღვაწეობაც. თარგმნილი აქვს მსოფლიოს დიდი პოეტების ნაწარმოებები. ფრანგი პოეტის პიერ რონსარის თარგმნისათვის პოეტს ივანე მაჩაბლის სახელობის პრემია მიენიჭა. მწერალი ავტორია პოემების „ლეგენდა თბილისის“ დამაარსებლებზე და „მოგზაურობა სამდროში“. გრიგოლ აბაშიძე დიდი ლიტერატორი და ფართო დიაპაზონის შემოქმედი იყო. პოეზია მისი უმთავრესი გატაცება იყო. მწერლის თხზულებები თარგმნილია მრავალ უცხოურ ენაზე. გარდაიცვალა 1994 წლის 28 ივლისს. დაკრძალულია დიდუბის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში.